ფერია სოფელი თანდათან უფრობინდება ამინ არის ჩვენი სიცოცხლე ჩიტივით გაგუსპინდება არის ჩვენი სიცოცხლე ჩიტივით გაგუსპინდება კაცის გულს დარდიარა ოვა სიკვდილი უჩინო ერთამში აკრისიარა ზოგადად ივლის 60-ზე და გადაწყვეტილი წასულიყავთ ლომისის წმინდა გიორგში და დილის 6-ზე ავეთ აკედან 70 მომლოცველი ჩავედით ლეთაში ნახეთის მეწყედი მოწოდილი მეწყედი რომელიც ლომისაში იყო ზევითელომისაში შევარდილი, მოვილოცეთ ქვევითელომისა და მე გადავწყვიტეთ რომ წავსულიყავით ზევითელომისაში და ესე ნელ-ნელა დავადეთ ლომისის გზას. როცა ავედით ზევით დავაყენეთ პარაგლისი, წაყვანილი ყავდა გალობელთა გუნდი, შევასრულეთ პარაგლისი, გადავიხადეთ ის ჯაჭვით, შემოვიარე ჯაჭვით და ტაძრისა და სვეტებიდან შემოს. შენ კი ჩემაც ახსორად საქაოს არჩებოდე მოსკომენ ჩემე მსორები ანადურის გამაზე ყვებოდე სულიწმინდა ქრისტე ამაღლინდა
და იქ გაჩნდა იდეა რომ იქნება წაგვეღო იქიდან ლომისიდან აი მე ხვები და აი ამ ხვებით რუსთავში გავაკეთებინა ნიში და მართლაც მადლობა უფასო მრევშორის აღმოჩნდა ორი რეგბისტი ირაკლი ნატრიაშვილი და მიხეილ ციკლაური და აი მათმა მათ კისერზე მოხდა ეს ორი ქვა წამოვიღეთ ერთი საკმაოდ ძიმია და მეორე შედარებით სულუკი იმასთან შედარებით და აი მამა ორმა რეგბისტმა ჩამოაბზანა ეს ქვა ქვევით და მე თავისთავად მანქანაში დავდეთ და იქიდან რუსთავის წამოვაბზანეთ ხოლო მეორე ქვა რუსთავის ჩვენი ეპარქიის დაარჩენა ბიჭებმა ზიდეს აი ხიდის თავშევგრათა პირობა ქენ გავხდეთ ვიძლიც მანია ჩაუხდეთ მუხრან ბატონსა თავს დავანგრიოთ ბანია აღებული ქვები რომლებსაც ой ехать кадави его мыться კიდე რა თქმა უნდა წამოვედით ასლა შედარებითიოლი იყო ჩამოსვლა გაგვიჭირდა ამ 70 კაც ნაცის 70 კაც და ერთი ჩეშურის არის ციალა გავისვენე რომელსაც ფეხშველა ზოგი აქედა ფეხშველავით მაგრამ ამას იქიდან ფეხშველა ჩამოსვლა მოუწია და თვითონ იყოს ახლა დარაჩეს პოლოცის შესახ ну рад вам давидит земот фехшвели модиода халхи да шевнатроди ваме ра каргия ро модиен да рогори эс арис ро май асе навлен земот да моилоцебен тку да წამოსვლისას მე თვითონ ალბათ ასეინება წმინდა გიორგი მე თვითონ ფეხშიშველი ჩამოვედი სულ ბოლომდე ზემოდან ბოლომდე ჩამოვედი ფეხშიშველი და წარმოიდგინეთ რომ ფეხი იქ მტკიოდა მაგრამ ჩამოსვლის შემდეგ ფეხზე ნაკაწრიც კი აღარ გამაჩნია დიდება უფალს დიდება წმინდა გიორგის რომ აი ასე ჩვენთვის ჩვენ მოგვეცა უფლება რომ ავსულიყავი და ველოცან ლომისაზე ახლა ძალიან დიდი მადლია თავისთავად, მაგრამ ყველა ვერ მოახერხებს ასაკის გამო, ჯანმრთელობის გამო იქ ასვლას, იმიტომ რომ წავედით, რაღაც 15-20 კაცამდე წნევის სხვაობა გაუჩნდათ და ცოტა-ცოტათაც შეიქმნება წნევის სხვაობა, ვერაიტაა საფლე წნევის სხვაობა და გადაწყვიტეთ, რომ ისი გავეკეთებინა, მართლა ჩამოაბზანეთ ეს ხო, ჩაუმზანებულია თქვენთანაც ნახეთ ეს ხო და გადაწყვეტეთ, რომ 13 ასვლელი მამის სამლოცველო სეზონში დროებით სანამ დადასავალში გავაკეთეთ ნიშ და როცა იქით გადავალთ ამის იქით გადავიდა და იქნება ლომისის წმინდა გიორგის ნიში და რუსთაველებს ეცოინებათ რომ რუსთავში არის ლომისის წმინდა გიორგის ნიში სადაც შეუძლია მოვიდნენ ილოცონ თქვა ესე სამთელი დაანთონ და აი მადლი რაღაცა აუზა წამობზანებულია თავისთავად შეხებულია იმ სამკვეთლოსაც იქაც იქ ჯაჭსაც და რა ვიცი აი შეთხოვე წმინდა გიორგის რომ აი ეს ეკუთხებინა და დაელოცა ჩვენი იდეა, სასაც რუსთავში წმინდა გიორგის ნიშის აშენება ხდება.